დღეს გამართა პარალიმპიური დელეგაციის გაცილების და დაფიცის დადების ცერემონია პარიზის პარალიმპიურ თამაშებზე საქართველოს ღირსებას დაიცავს 14 პარასპორტსმენი სპორტის 6 სახეობაში ეს არის რეკორდული უპრეცედენტო რაოდენობა რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა გარდა ამისა ქართველი პარაათლეტები პირველად მიიღებენ მონაწილეობას პარა ტაიკვანდოს ასპარეზობაში რაც ძალიან მნიშვნელოვანია. არის 2024 წლის ოლიმპიადაზე პარა ტაიკვანდოს სახელით სპორტის სახეობაში გამოვდივარ მე ანა ჯაფარიძე და მაქვს ძალიან დიდი მოლოდინები, ძალიან დიდი ემოციები თვარსავსე, უდიდესი мотиваცია მოდის ყოველას მხრიდან და ვაპირებ რომ გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. ასევე ისიც მინდა აღნიშნო რომ ჩვენ პარა ტაიკვანდოს ისტორიაში პირველად მივდივართ პარა ოლიმპიადაზე და ეს არის ძალიან დიდი პატივი ჩემთვის რომ მე შემიძლია გავიდე და აწიო ჩემი ქვეყნის დროშა. ძალიან ძალიან ემოციური იყო ფიცის დადება ამაღელვებელი და პირველად დავდა ზოგადად ფიცი და ჩემთვის იყო რაღაცნაირად საპასუხისმგებლოა ყველა შეჯიბრი, ყველა ღონისძიება, მაგრამ პარალიმპიადა არის თავი და თავი 4 წლის ზრუნვის, ჯაფის და ასე შემდეგ მუხლჩაუხრელი შრომის. მე ვთვლი რომ ფიცი მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე რაღაცნაირად შინაგანად კიდევ უფრო ამაღლა და განწყობით უფრო განსხვავებული, უფრო პატრიოტული განწყობით მივდივარ საფრანგეთში. ეს მესამე ოლიმპიადა არის. სავარია მზათა ვარ, ასტრალები გვაწუხებს არაფერი და მაქსიმალურად შევეცდებით შედეგის დადებას და ოქროს ნიშნის წარმოღებას პარიზიდან. რაც შეეხება მედროშეობას, ანუ პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა, ორმაგი мотиваცია ჩემთვის და ყველაფერს გავაკეთეთ, მაქსიმალურად ჩავდეთ რომ მოვიგოთ და მინიავაჟღეროთ.